Tiga Masam Glishvili. Had my cake now. Diamonds brilliant and Bel-Air now. It's summer nights, red July, when you and I were forever on the crazy days of the city life, when you and I were forever. To love me when I'm no longer young and beautiful. Well, you still love me when I'm gonna think by my aching soul. I know you will, I know you will, I know that you will. Well, you still love me when I'm no longer beautiful. When I get to heaven, please let me bring my hand. When you come, tell me that you love me. Father, tell me if you can. All this grace, all this body, all this face, he make me wanna party. He's my son, he make me shine like that. Tu შეიძლება ხელზე გეამბორებით და სანამ იმ შოშოქში არის მე გადავალ ჟიურისთან და დავიწყოთ ანრი შენგან დავიწყოთ შეაფასე დღეს კარგი აბარა დიდხანს უნდა ისმოდეს შენი სახელი თვითონ დღეს პირველად ისეთი მინიმალისტური, ხო ასე ეძახიან ხოლმე, ვოკალური შესრულებით საოცარი ემოცია გამოიწვია ჩემში, იმიტომ რომ ისეთ მისტიკაში გამიშვი, რომ საერთოდ არ მინდოდა არაფრის მოსმენა გარდა შენი ამ სექსუალური ხმის. სუპერ. გაგიჟებული ვარ, ისე მომეწონა. დიდი მადლობა, ანრი. და მოსმენთ მენტორს. იქონ დღეს ექსპერიმენტი ჩაატარა და ძალიან კარგად ჩააბარა ეს გამოცდა, იმიტომ რომ განსხვავებული იყო და ნამდვილად მომაჯადოვებელი. მე ერთ ადგილას ვიყავი გაშეშებული და გიყურებდი, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებდა. კი, ხო გიო? კი, ნამდვილად ესე იყო. არაჩვეულებრივი იყო, განსხვავებული და სხვა დროს იყავი, სხვანაირი დღეს იყავი, აი აბსოლუტურად სხვა თიკო, რომელიც ძალიან ძალიან მომეწონა მე. Super. დიდი მადლობა ჟიურის, მე კი მივმართავ მაყურებელს. გეხოცები, გემუდარები, მე ვიტყვი ამ ყველაფერს, გემუდარები. კარგი, თქვი. Ну, დაგტოვებთ აი ამ სილამაზის გარეშე რა. თუ თქვენ შემსავით მოგწონს თიკო, დაურეგეთ მას ნომერზე 093-300-307. და გავასილოთ ეს მშვენება სენიდან. თიკო მასამყლიშვილი. მოგესალმებით ყველას. თუ მოგეწონათ ის რაც ნახეთ, დააჭირეთ გამოწერის ღილა. აი. აი აა